ამერიკისა და დიდი ბრიტანეთის ძალებმა იემენში ჰუსიტების ობიექტებზე თავდასხმები განახორციელეს. შეერთებული შტატების ოფიციალურმა წარმომადგენელმა მედიასთან საუბრისას აღნიშნა, რომ დარტყმები თვითმფრინავებით, გემებით და წყალქვეშა ნავებით განხორციელდა. დარტყმები დედაქალაქში ჰუსიტების წითელი ზღვის პორტში, ჰუდაიდაში, დამარსა და საადაში დაფიქსირდა. ამერიკის საჰაერო ძალებში აცხადებენ, რომ მოკავშირეებთან ერთად იემენში ჰუსიტების 60-ზე მეტ ობიექტს დაარტყეს. ობიექტები მოიცავს სამეთაურო საკონტროლო ცენტრებს, საბრძოლო მასალის საცავებს, გამშვებ სისტემებსა და საჰაერო თავდაცვის სარადარო სისტემებს. დარტყმებისას 100-ზე მეტი მაღალი სიზუსტის საბრძოლო მასალა იქნა გამოყენებული. ჰუსიტების ოფიციალურმა წარმომადგენლებმა კი განაცხადეს, რომ შეერთებული შტატები და დიდი ბრიტანეთი მძიმე საფასურს გადაიხდიან ამ აგრესიისთვის. ამერიკის პრეზიდენტის თქმით კი დარტყმები განხორციელდა ამერიკის ძალების მიერ გაერთიანებულ სამეფოსთან ერთად და ავსტრალიის, ბაჰრეინის, კანადისა და ნიდერლანდების მხარდაჭერით. ბაიდენმა განმარტა, რომ ავიაიერიშები იყო პასუხი ჰუსიტების მიერ წითელ ზღვაში სავაჭრო გემებზე განხორციელებულ თავდასხმებზე. ამერიკის თავდაცვის მდივანი გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნავს, რომ იემენში ჰუსიტების ობიექტებზე თავდასხმა ჰუსიტების შესაძლებლობების მოშლას ისახავს მიზნად. დიდი ბრიტანეთის პრემიერმა კი აღნიშნა, რომ დარტყმები იყო აუცილებელი და პროპორციული. პარალელურად საუდის არაბეთი აცხადებს, რომ ის აკვირდება სიტუაციას დიდი შეშფოთებით. განხორციელებული თავდასხმების გამო რუსეთმა გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომის დანიშვნა მოითხოვა, რომელიც სავარაუდოდ დღეს გაიმართება.